გადავიდეთ სხვა თემაზე. 10,000-ობით მოჭრილი და დასაწყობებული ხე კომპანია RMG ოქროს ახალი საბადოს ასათვისებლად ემზადება, თანაც უკვე სრულიად სხვა რეგიონში, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლნისისა და დმანისის შემდეგ ახლა უკვე თეთრი წყაროს მოსახლეობაც დადგება იმავე ეკოლოგიური პრობლემების წინაშე, რომელსაც უმკლავდება წინა ორი რეგიონი. ეს არის დაბიძურებული გარემო და კიბოთი დაავადების უმაღლესი რისკი. დაახლოებით 500 ჰექტრის ფართობზე ხეები კანონიერად არის მოჭრილი. ეს ახალი არ არის პრინციპში, რომ კომპანია RMG-ს ხელისუფლებისგან ყველგან მწვანე შუქი აქვს ანთებული, მაგრამ საკითხავია რამდენად გამართლებული და მიზანშეწონილია ამ კანონიერი ნებართვის გაცემა. მითუმეტეს, რომ RMG მხოლოდ ამ საბადოებით არ შემოიფარგლება, ის კიდევ ბევრ სხვა ადგილს იკვლევს სამუშაოების დასაწყებად. ამ შემთხვევაში სხვათაშორის უკვე კანონდარღვევითაც. სოფელ ჯვარასთან მიუვალ მთის მდელოზე 1,000-ობით ხე არის დასაწყობებული. ეს ხეები ბნელი ხევიდან არის ამოტანილი, სადაც უახლოეს პერიოდში ოქროს ახალი კარიერი უნდა გადაიხსნას. ძალიან ძნელი ამ ყველაფერს დაარქვა რაიმე სახელი. ერთი სიტყვა, რაც აქ ამოსულს თავში შეიძლება მოგივიდეს, ეს სასაფლაოა. ეს ხეები ოქროს მომპოვებელმა კომპანია RMG-მ გასული რამდენიმე თვის განმავლობაში მოჭრა. ხეები ეგრეთ წოდებული ბნელი ხევიდან ამოუტანიათ და აქ დაუყრიათ. ტერიტორია იმდენად დიდია, რომ ფეხით მის შემოსავლელად დაახლოებით 1 საათი და მდგრადი ნერვული სისტემა დაგჭირდებათ. ძნელია ამას გულგრილად უყურო და თავი იმით დაიმშვიდო, რომ ამ ყველაფრის შედეგი ეკონომიკის განვითარება და ბიუჯეტში გადახდილი გადასახადებია. ბნელ ხევში კი, სადაც ტყე ახლა უკვე აღარ არსებობს, მალე ოქროს ახალი კარიერი გაითხრება. კაც რომ მოკლავენ, ხო მიდის გამომძებელი შემთხვევის ადგილს ათვალიერებს, ხო? და არავინ არის ის ნებართვით არის თუ ნებართვით, ჯერ ერთი ამაზე ნებართვის გაცემა როგორ შეიძლება? სად გაგონილა 5 მილიონ კვადრატულ მეტრზე ტყეების გაჩეხვის ნებართვის გაცემა? კომპანია RMG-სა და სატყეოს აგენტოს განმარტებით, ეს ხეები სალიცენზიო პირობების შესაბამისად და საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით მოიჭრა. აქ დაყრილი მორების დიდი ნაწილი დანომრილიც კია. ყოველდღიურად მოჭრილი ხეების რაოდენობა იზრდება, აქაურობა კი სულ უფრო მძიმე სანახავი ხდება. შალვანათელაშვილი ყოფილი პროკურორის გადასახედიდან მიიჩნევს, რომ ამ საქმით გამომძიებლები აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ. როგორც მთავარი ლეიბორისტი კი თვლის, რომ მომხდარზე პასუხისგებლობა ყოფილ პრემიერ-მინისტრს უნდა დაეკისროს. ეს არის ივანიშვილის კომპანია RMG და გააფორმა ვიღაც პეტერბურგზე ლოძზე ტროიცკიზე, რომელმაც არც იცის, რომ ამის მფლობელია. ივანიშვილია, ბერა, უტა, ჩვენს დაბლა გეოლოგიური დასკვნებით 999 პრობიანი ოქროს მადანია. მაგრამ ეს ხო არნიშნავს, რომ ჩვენ ქვეყანა გავანადგუროთ, ტყეები გავშეხოთ, გადავაშენოთ ოქროს ძიებაში, სულ ყველაფერი თუ კრამეც მინდა დაგჩვენოთ, მოსახლეობა მოვწამლოთ და მილიარდები ვაშოვინოთ ბიძინა ივანიშვილის ოჯახსა და ქუმსიშვილების საბანკო ანგარიშებს. საქსტატის მიხედვით, ქვემო ქართლის რეგიონიდან 2013 წლიდან მოყოლებული დღემდე 1,900,000,000 ღირებულების ოქროსა და სპილენძის მადანი ამოიღეს და ქვეყნის საზღვრებს გარეთ გაიტანეს. ათასობით სამუშაო ადგილითა და ბიუჯეტში გადახდილი ფულით კი სახელმწიფო ყველა იმ ეკოლოგიურ პრობლემას ამართლებს, რასაც რეგიონის მოსახლეობა ყოველდღიურად განიცდის. ბნელი ხევის საბადო საყრდენის შემდეგ ყველაზე მასშტაბური იქნება და არანაკლებ მასშტაბური იქნება მისი გვერდითი ეფექტებიც, რომელიც დღეს ასე გამოიყურება, ხვალკი უკვე თეთრი წყაროსა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის მოსახლეობასაც თანაბრად დააზარალებს. მაგრამ ეს, როგორც ჩანს, მხოლოდ დასაწყისია. რეგიონში RMG და მისი პარტნიორები კიდევ რამდენიმე კარიერის გათხრას გეგმავენ. ჩვენ ახლა ბოლნისში იმ ადგილას ვიმყოფებით, სადაც უახლოეს მომავალში შესაძლოა ოქროს მოპოვების ახალი კარიერი გაჩნდეს. და ადგილით, სადაც ახლა ვდგავართ და ეს მთაც, რომელსაც ჩემს უკან ხედავთ, შესაძლოა ძალიან მალე გაქრეს და მათ ნაცვლად ახალი ღრმული მივიღოთ. ამ ტერიტორიაზე ოქროს მოპოვების ლიცენზიას Georgian Copper and Gold ფლობს, რომლის 50% RMG-ს ეკუთვნის. დარჩენილი 50%-ის ფლობელთა კვალი კი ოფშორებში იკარგება. ამ ტერიტორიის შესწავლა ინვესტორს 2017 წლის 12 ოქტომბრამდე უნდა დაესრულებინა და ბიუჯეტში რამდენიმე ათეული მილიონი ლარიც გადაეხადა. თუმცა ირკვევა, რომ არც ერთი და არც მეორე მას ჯერ არ გაუკეთებია. 97000 ჰექტარის ნაცვლად მან გადაწყვიტა დაიტოვოს სარგებლობაში 50000 ჰექტარი მიწა, ხოლო და ამ შემთხვევაში მას აქვს 25 მილიონი ლარი გადასახდელი, თუმცა ის აწარმოებს მოლაპარაკებას ეკონომიკის სამინისტროსთან და თხოვს, რომ გადაიხადოს მხოლოდ 2 მილიონი ლარი და ისიც 6 თვეზე რომ იყოს გაწერილი.
ჩვენ ამ კომპანიის შესახებ ეკონომიკის მინისტრსაც ვკითხეთ. ქუმსიშვილი ვარაუდობს, რომ კომპანიას ობიექტური მიზეზი აქვს, რის გამოც სამუშაოების დასრულება და ბიუჯეტში თანხის გადახდა შეფერხდა. ამ კომპანიასთან ჯორჯი ფოფერი აპირებს, რომ უთიერთობა არ მაქვს, ამიტომ შეპასოხი არ მაქვს. ეხლა გამახსენდა თვითონ кейსი, ვიცი რომ წერილი აქვს ჩემოტანილი, თუმცა წერილი უნდა განვიხილოს. რაზე ფაიგუნდა? თუ სწორად მახსოვს, ესე იგი მათ აქვს ჩემოტანილი დასაბუთება, თუ რატომ ვერ მოახერხეს მათ გარკვეული პირობების შესრულება და შემდგომ აქვს შემოთავაზება, თუ რაც გააკეთებენ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა გააგრძელებს მათთან ურთიერთობას. საკრისის კომიტეტში კი ეჭობენ, რომ ჯორჯიან კოპერენტ გოლდის სახელმწიფოს მხრიდან უკანონო მხარდაჭერით სარგებლობს. სალიცენზიო პირობების თანახმად ოქროს ძიება აქ გასული წლის 12 ოქტომბრამდე უნდა დასრულებულიყო. არადა ალაგ-ალაგ გადათხილ ადგილებში პოსკრიპტუმი იმის დამადასტურებელ ყვალს პოულობს, რომ აქ ინჟინრები სულ რამდენიმე დღის წინაც კი მუშაობდნენ. აქ არის აღნიშნული, რომ დაწყებული აქვთ 19 მარტს და დამთავრებული აქვთ 25 მარტს. წესით უფლება არ ქონდა, იმიტომ რომ დარღვეული ქონდა სალიცენზიო პირობები, ბიუჯეტში არ ქონდა გადახდილი შესაბამისი თანხა და არც სახელმწიფოს მხრიდან იყო გაგრძელებული თქვათ სალიცენზიო პირობების შესრულების ვადა. საავტრისის კომიტეტის წევრებმა აქ მძიმე ტექნიკის მუშაობა 29 მარტსაც და 2 აპრილსაც გადაიღეს. არადა თავად ეკონომიკის სამინისტროდანაც კი გვაცნობეს, რომ წესით ამ ტერიტორიაზე ოქტომბრის შემდეგ არანაირი საძიებო სამუშაო არ უნდა მიმდინარეობდეს. ლიცენზიის მფლობელს გეოლოგიურ მინაკუთვნზე შესწავლითი სამუშაოების განხორციელების უფლება ჰქონდა 2017 წლის ოქტომბრამდე. აღნიშნული პერიოდისთვის კომპანიის მიერ მარაგების სახელმწიფო კომისიაზე წარმოდგენილი იქნა ანგარიში სალიცენზიო ტერიტორიის მხოლოდ ერთ უბანზე. წარმოდგენილ უბანზე მარაგების ანგარიშის დამტკიცებამდე მიმდინარე ეტაპზე კომპანიას არ გააჩნია სალიცენზიო ფართობზე სამუშაოების განხორციელების უფლება. კომპანიის მხრიდან დასმულია შესწავლითი სამუშაოებისთვის დამატებითი ვადის განსაზღვრის საკითხი. მიმდინარე ეტაპზე ხორციელდება კომპანიის მიერ წარმოდგენილი ინფორმაციის ანალიზი. აღნიშნული გადაწყვეტილების მიღებამდე ლიცენზიის მფლობელს არ გააჩნია ფართობზე ოპერირების უფლება. ჯორჯიან კოპერენტ გოლდის დირექტორი სატელევიზიო ინტერვიუზე არ დაგვთანხმდა, თუმცა ტელეფონით საუბრისას კატეგორიულად უარყო, რომ ქვემო ბოლნისში მისი თანამშრომლები რაიმე ეძებენ. ფიზიკურად არანაირი სამუშაოები არ მიმდინარეობდა. კვლევით სამუშაოები არ მიმდინარეობდა. არა, რა თქმა უნდა, ხა იქ ოფისი არის, ხალხი არის და ხა ველში გავიდნენ და რაღაცა ქვა აიღეს, მაგას ახ სამუშაო არ ქვია რა. არადა ორიოდე კვირის წინ, რომ აქ გეოლოგები და ინჟინრები მუშაობდნენ, ქვემო ბოლნისის მაცხოვრებლებიც ადასტურებენ. ნიდამნო გაროსით 15 ლიდის მიემოდ. დიდი ხნის წინ არ იყო ეს ყველაფერი. 10 თუ 15 დღის წინ იყვნენ მოსულები, იმუშავეს და მალევე წავიდნენ. თქოს რომ აქ იქნება კარიერიო და დახურული ზონა იქნებაო მომავალში. მანამდე შეგვიძლიათ აქ საქონელი აძოვოთო. говорят англичане французы не знаю амбобен ინგლისელები თუ ფრანგები არიანო ზუსტად ჩვენც არ ვიცით თავისთვის მუშაობდნენ ბურღავდნენ ამობდნენ ოქროს თუ სპილენს ეძებენო მე ზუსტად ვერ გეტყვით რაღაცას ბურღავდნენ მიწაში ამოაქვთ თუ არა იქიდან რამე არ ვიცით შეიძლება მოიწოდოთ თუ და შეთა ბუსკას ვთას ყვეთ не знаю მე ახალი კარიერის გათხრა პირქუში, მაგრამ მაინც შორეული მომავლის პერსპექტივაა. იმავე პროექტის ფარგლებში კი საბადოსთვის ეგრეთ წოდებული სანაყაროს მოწყობა ბოლნისის სიონიდან 2-ოდე კილომეტრშია გათვალისწინებული და არაა გამორიცხული რამდენიმე წელიწადში ქართული ასომთავრული დამწერლობის უძველესი ნიმუში სანახავად ჩამოსულ ტურისტს იქ აი ასეთი სურათი დახვდეს. მოგესალმებით, ორივე კომპანია არის RMG ჯგუფის და ხა საქართველოსში არავისის უცხო არ არის RMG ჯგუფის მეპატრონის დიმიტრი ტროიცკის რა კავშირები აქვს და რა ლობი ყავს ხელისუფლებაში საუბარი მაქვს ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებში მათ შორის ეკონომიკის სამინისტროშიც там работает там дорога такие იქ სადაც კარიერის მოწყობას აპირებენ ყველაფერი გადათხრილია და რამდენჯერმე მოხდა ისე რომ პილოტი ორმოებში ჩაიჩეხა და იძულებული გავხდით დაგვეკლა აქ თავისუფალი მიწები აღარცა და მომიჯნავი ნაკვეთები ხედავთ რომ შემოღობილია. ვიღაცები ისაკუთრებენ. ზოგ მიწაზე გვეუბნებიან ეკლესიისა და იქ საქონელი არაძოვოთო. ნაწილი მიწა იჯარით გაუციათ. სად წავიყვანოთ საქონელი მართლა აღარ ვიცი. ეკნება თუ არა რეაგირება ეკონომიკის სამინისტროს სავარაუდო დარღვევებზე. ან მოითხოვს თუ არა ბიუჯეტი მისი კუთვნილი 30 მილიონი ლარის დროულად გადახდას, ამ ეტაპზე უცნობია. ოფიციალური პოზიციით მიმდინარეობს მოლაპარაკება და როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ინვესტორის პრივილეგიები შესაძლოა ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებზე მაღლა აღმოჩნდეს. ქვემო ბოლნისელები ამბობენ, რომ აღარც წასასვლელი აქვს ადმე და აღარც თავისუფალი მიწა დარჩათ.